ანუ აგზობთ გამოშვებას მიმდინარე წელს სტუდენტური დასაქმების რიგით მეორე ფორუმში მონაწილეობა ქართულ ბაზარზე მოქმედმა 65-მა კომპანიამ მიიღო. ფორუმში მონაწილეობა მხოლოდ აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტების სტუდენტებს შეეძლოთ. კომპანიების მენეჯერებთან გასაუბრების მთავარი პირობა კი სტუდენტების მიერ რეზუმეების წარდგენა იყო. შეგახსენებთ, დასაქმების 4-დღიანი ფორუმი გუშინ 26 ნოემბერს დასრულდა. იდა ფორუმთან შედარებით 50%-ით გაიზარდა დარეგისტრირებული კომპანიების რაოდენობა, ხოლო სტუდენტების აქტივობა მოლოდინს გადააჭარბა სავსეა თითქმის მთელი სივრცე, რასაც ფორუმი მოიცავს. ფორუმის მიზანია, რომ ჩვენმა სტუდენტებმა ახლოს გაიცნონ თავიანთი დამსაქმებელი, რაც შეიძლება მეტი შანსი ჰქონდეთ დასაქმების. მე მომამზადე, რა თქმა უნდა, ჩემი CV-ები ქართულად და ინგლისურად. აქ არიან კომპანიები, მოსულები, რომლებსაც ახლა ხვდებით, ცხავაზობენ ავაკანციები აქვს ჩვენს. ვეუბნებით, როგორ შეგვიძლია მუშაობა, რა დაჭირდით რა სფეროში და შესაბამისად თუ ურთიერთთანხმება იქნება ინტერესების, მაშინ ალბათ დავსაქმდებით.